მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს სარხის სტუმრებო, ტაროს სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს სარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროსფერი, ჩვენი ოქროსფერი ტარო. ჩვენი ოქროსფერი ტარო, აი ესეთი ულამაზესი. ასე თემაზე, წარმატება, ბედნიერებაზე, წარმატებაზე, იღბალზე, გამართლებაზე, პოზიტივზე, სიხარულზე, ყველაფერზე კარგზე. მოდით ნახოთ. მოდით ნახოთ, როგორი ბედნიერება მოდის თქვენკენ. რა მოიჩქარის თქვენკენ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. შედგება პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. ეს არის ჩვეულებრივი კარტი. ხვდებით, ეს არის ტარო. თითოეული არკანი ეს არის ნიშნავს საიდუმლოს. თითოეული არკანი შეიცავს თავის საიდუმლოს, აი სიმბოლოები. ყველაფერი რაღაცას ნიშნავს. და ბოლოს სამი კარტი იქნება თუ ხუთი კარტი, ეს იქნება პროგრამა თქვენთვის. ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, აი ეს პროგრამა რა იქნება, როგორ იქნება, მე არ ვიცი. და მივანდოთ ეს ჩვენს ტაროს. ბედნიერებაზე იშლება, წარმატებაზე, სიხარულზე. და ნახოთ აბა როგორი ბედნიერების, როგორი წარმატების და როგორი სიხარულის ასე ვთქვათ ფორმულა შედგება თქვენთვის. ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? პირველ რიგში ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ახლა. ხალბატონებისთვის იშლება. უკვე აღარ ვაცხადებ, იმიტომ რომ უფრო მეტად მე ვშლი ტაროს ხალბატონებისთვის. აი აქ ჩანხართ როგორც კვერთხების დედოფალი, ნახეთ. ძლიერი, წარმატებული, ნიჭიერი, დიპლომატიური. აქვე არის ფისოც, ნახეთ, მისტიური ცხოველი, რომელიც გაძლევთ, განიჭებთ რაღაც ისეთ მისტიურობას, ტელეპათიურობას. თქვენ შეგიძლიათ დისტანციურად იმოქმედოთ ადამიანზე. თქვენ შეგიძლიათ ადამიანის აზრების ამოკითხვა. აი ესე. აგრეთვე ტელეპათიურად რომ იმოქმედოთ ადამიანზე, აი ესეთი უნარი გაქვთ თქვენ. ხო, ამ ეტაპზე ჩანხართ ასეთნაირად, რაღაცას ელოდებით მომავლიდან. დიდი მოთმინებით. არცად არ ჩქარობთ, ნაბიჯსაც არ დგამთ. ელოდებით და სანამ ის მოხდება რაღაცა, აი თქვენი ჩანაფიქრი, ხო? მანამდე სხვა საქმეს აკეთებთ. სხვა საქმით ხართ დაკავებული და ამ საქმით ვითარდებით. თან აკვირდებით აი იმას, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. ნახოთ აბა ის, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. რას მოგიტანთ თქვენ? ის, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. რა გაქვთ ჩაფიქრებული? ან კარიერული გამართლება, ან პიროვნება, ან პარტნიორზე გაქვთ ჩაფიქრებული. იმიტომ რომ ეს არის იმპერატორი, მამაკაცია მოვიდა აქ. ან მამაკაცზე გაქვთ ჩაფიქრებული, რომ თქვენს გვერდით იყოს. ან კარიერაზე, კარიერაში გამართლებაზე გაქვთ ჩაფიქრებული. მოხდებით, ესე იგი ორი მნიშვნელობა აქვს ამ კარტს. ერთი, თუ პირად საკითხებთან დაკავშირებით განვიხილავთ, ესე იგი მამაკაცია, ხოლო თუ კარიერული თვალსაზრისით განვიხილავთ, მაშინ გამართლება, გაძლიერება, კარიერულად გამარჯვება, წინსვლა, წარმატებული ნაბიჯები წინ. ხო, აი ესა გაქვთ ჩაფიქრებული თქვენ. ან პიროვნება, ან კარიერული ზრდა. ნახოთ აბა. კი ბატონო, თქვენ გელოდებათ კარიერული ზრდა. აქ ჩანხართ რაღაცა სიმაღლეებზე. თითქოს რაღაცა პედესტალია, თითქოს რაღაც დაწინაურება ჩანს. გამოცდილი დიპლომატიური ჭკვიანი ადამიანი. აგრეთვე იცით რა არის ფილოსოფიური რაღაცა ცოდნა გაქვთ. თითქოს რაღაც ისეთი ცხოვრება გაქვთ გამოვლილი, რომ აი კარგი ჭკუა ნასწავლი ადამიანი ხართ.
ნახოთ, ეხლა ნახოთ. კი ბატონო, სამართლიანობის არგანი. ესე იგი, ნახეთ, მთავარი არგანები ამოვიდა. უბრალოდ მაღალი არგანები. იმპერატორი. კვერთხების მეფე. სამართლიანობა, სამართალი. მე-11 არგანი. აი სამართლიანობა, მე-11 არგანი. აი აქ აი უკან არის ესეთი ფარდა, ასე ვთქვათ, და ფარდის მიღმა არ ვიცით რა ხდება, ხო? მოდით ნახოთ, აბა რა არის აქ დაფარული ინფორმაცია, რა უნდა იყოს აქ? რა ინფორმაცია აქ დაფარული ინფორმაცია? სამართლიანობის არკანი ამოვიდა, რომელიც ისეთ დროს მოდის თქვენ ცხოვრებაში, როცა აი ძალიან რო გჭირდებათ, აი ძალიან დროულია. ძალიან დროულად თქვენ ცხოვრებაში შემოდის პიროვნება, გრძნობებით, სიმპათიებით, შემდეგ თანდათანობით სიყვარულშიც გადაიზრდება ეს მისი გრძნობები, გვერდში გიდგათ, ემოციური, გრძნობიარე, სენსიტიური ადამიანი და თქვენი შეხვედრა ჩანს. თქვენი, ეს არის ახალი ნაცნობობა. ნახეთ, ახალი ნაცნობობა. აი ძალიან რომ მოსწონთ ადამიანებს ერთმანეთი, ძალიან რომ მოიხიბლებიან ერთმანეთით. აი ესეთი სიტუაცია. ნახოთ ახლა ჩვენ, ანუ საუბრობთ ბედნიერებაზე, წარმატებაზე, ხო? ამ ბედნიერებაში მოიაზრება და ოჯახებაც რა თქმა უნდა. თქვენ ელოდებით, აი კიდევ მეორედ ამოვიდა მოლოდინის რეჟიმი. ელოდებით თქვენ, აი იცით რას, აი რაშიც ჩაგიდვიათ ენერგია. შეიძლება ეს ფინანსებია, დაბანდებული ფინანსები, რაღაც ინვესტიცია. ან შეიძლება პიროვნებაზე ამაგი. რაღაცას ელოდებით სამაგიეროს. აი როგორც ადამიანი რო დათესავს მიწაში რაღაცას, ხო? მოსავლისთვის და მერე მოსავალს რო აიღებს ამდენიმე თვეში. აი რაღაცა ისეთი სიტუაცია. რაღაცა გაქვთ დაცემული, რაღაცა გაქვთ აი გაცემული და მიღება კიდე ამისი. ნახოთ შემდეგ. ვინ არის პიროვნება, ვისგანაც მოდის ცოტა ისეთი ჭირვეული ხასიათის ადამიანია და ცოტა გაფიქრებთ ეს პიროვნება. აი ამ ხნის მანძილზე აი რამდენი კარტები ამოვიღე, ხო? ეს არის ერთადერთი ნეგატიური არკანი, რაც ამოვიდა. ეს გაფიქრებთ. ცოტა სევდაში გამყოფებთ. მაგრამ ეს მთავრდება. მინდა გითხრათ, აი ეს ჭირვეული ადამიანი, რომელიც რაღაცნაირად ნეგატიური ენერგიებით შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ეს გადის თქვენგან. და სამაგიეროდ მომავლიდან ნახეთ რა მოდის, მომავლიდან მოდის დიდი წარმატება, დიდი ბედნიერება. აი უკვე გამოიკვეთა ნახეთ. აი აქ ჩანს თქვენი მოლოდინი, რომ ელოდებით რაღაცას და აი აქ კიდე გამოჩნდა, რომ უკვე ძალიან ახლოს არის, მაგრამ სანამ ეს მოვა თქვენ ცხოვრებაში, მანამდე მოხდება რაღაცეები. ანუ არ შქარობს აი ეს შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში. რაღაცები მოხდება, ნაცნობობა, მოლოდინის რეჟიმში ხართ, კი ბატონო, ცოტა ოცნებობთ კიდევაც და დადგება მომენტი, როცა შემოდის აი ეს რაღაცა ძალიან დიდი სიკეთე. ნახოთ ერთი მაინტერესებს მე სამყარო, როგორ გიდგათ თქვენ გვერდით. Ну, ამ კარტების მიხედვით ჩანს, რომ ისედაც ძალიან კარგად გიდგათ. ნახოთ აბა, როგორ გიდგათ სამყარო გვერდით. პირად ურთიერთობაში მაინც და მაინც კმაყოფილი არ ხართ. ცოტა არ იყოს ცრემლებიც კი, ცრემლებიც კი წამოგსვლიათ აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, გულდაწყვეტილობის ცრემლები. ეს წარსულში, აბა მომავალში. მომავალში პირადი საკითხები, მომავალში ჩანს რაღაცა პიროვნებაზე გამარჯვება. ძალიან ნახეთ როგორ პერსპექტივა მოდის, პირად საკითხებთან დაკავშირებით, პერსპექტივა, შანსი.
ეს არის რაღაც ახალი ნაცნობობა, ახალი შანსი, პერსპექტივა, რომელიც არ უნდა გაუშვათ ხელიდან. ნამდვილი ღვთისმადლი. ეხლა ნახეთ, უკვე უნდა დავიწყოთ ჩვენ აქ პროგრამის შედგენა, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი არგანები ამოვიდა. მომავლიდან ჩქარობს დიდი ბედნიერება. ეს შეიძლება ჩაითვალოს როგორც ღვთისმადლი სამყაროდან. პერსპექტივა, აი ესე გავაკეთოთ, ან თუ ესე. ხო, იყოს ესე. მომავლიდან ჩქარობს ღვთისმადლი. აქ შეგვიძლია კიდევ ამოვიღოთ, კიდევ რეები იყო. Ну, императоры გასაგებია. ხო, იყოს ესე. იყოს ეს სამი ისეთი არგანი ამოვიდა, რომ აი აქ ამ არგანებში უკვე იგულისხმება ყველანაირი ბედნიერება, რომ თქვენ უნდა იყოთ მზად აი ასეთი ბედნიერებისთვის. აი ესე შემოკარგებო. ესე იგი, ჩვენ გავშალეთ ოქროსფერი ტარო თქვენს ბედნიერებაზე, წარმატებაზე, სიხარულზე, პოზიტივზე, ხო? წინსვლაზე. და საბოლოოდ ამოვიდა ესეთი ფორმულა, პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. და ეს პროგრამა იმუშავებს მათთან მიმართებაში, ვინც მიყურებთ, ვინც შეხედავს ამ ვიდეოს. თქვენ ვინც მიყურებთ, დასკრინეთ ეს და შეინახეთ მობილურებში. არ გადასცეთ მესამე პიროვნებას, მეორე პიროვნებას და ასე შემდეგ. ეს არის თქვენი. თქვენ დაიმსახურეთ, თქვენ მომისმინეთ, თქვენ მიყურეთ. თქვენ გაიზიარეთ ტაროს ეს ინფორმაცია და თქვენია. ეს არის ღვთისმადლი, ჩათვალეთ ასე. ეს არის პროგრამა, სრულიად უფასოდ. მე თქვენგან მხოლოდ ერთადერთი თხოვნა მაქვს, რომ დალაიქოთ. მეტი არაფერი. გამოხატეთ მადლიერება, ეს არის აუცილებელი. პირველ რიგში თქვენთვის. იმიტომ რომ ტარო აი ასეთი პრინციპით მუშაობს. ან უნდა დაალაიქოთ, ან ფინანსურად უნდა გაიღოთ. და ეხლა ასეთ შემთხვევაში სხვა საშუალება რომ არ არის, დაალაიქეთ. მოიწონეთ. აი ასე შემოკარგებო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ ისმინეთ, რომ მიყურეთ, რომ იწერთ ტაროს არხს, რომ ხართ გამომწერი. ვინც ეხლა იწერთ თქვენს, დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა, რომ იწერთ ტაროს არხს და ხართ გამომწერები და ხართ ჩემთან ერთად, ჩემო ერთგულო გამომწერებო, დიდი მადლობა თქვენ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ. და ესე. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. აი ესე. თქვენ გამოგზავნით შეკითხვას, მოახდენთ კონცენტრირებას, დასტისკენ, ფიქრით მიდის ინფორმაცია, იქ ფიქრს მიყვება. რაზედაც ვფიქრობთ, იქ ვართ. ვიზედაც ვფიქრობთ, მის გვერდით ვართ, ხო? ეს არის აქსიომა. ამიტომ თქვენ გამოგზავნით თქვენს ფიქრებს აი აქ და ენერგოინფორმაციულ ველის საშუალებით თქვენ დაუკავშირდებით ტაროს, ტარო დაგიკავშირდება თქვენ და ასეთნაირად ღებულობთ ინფორმაციას. მე თქვენი თქვენ შორის ვიქნები როგორც ტაროლოგი და გაგიშიფრავთ თითოეულ არკანს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.